მე ვარ ნატალია ყიფშიძე, მე ვარ კრისტი ყიფშიძე. და ჩვენ მოვედით რედაქციაში იმისთვის, რომ გამოვცადოთ 11 რამდენიმე კითხვით. ძალიან მაინტერესებს თუ კარგად მიცნობ. ნატალია, რამდენი წლის ვიყავი, როდესაც პირველად ჩვენებაზე გამოვედი? 206 ვიტყვი. 16-ის რო გახდი, მაგ დროს გითხრეს, რომ გამოხვიდოდი. და 17-ის რო გახდი, მაგ დროს გქონდა ჩვენება. ჩვენება უკვე 17. მაკასი. მაკანაცვლიშვილის, ხო. ჩემთვის ყველაზე ესეთი საყვარელი ჩვენებები, ეს არის პირველი, მეორე, როდესაც ორსულად ვიყავი და კიდე დათუნას პირველი პერსონალური, სადაც ნატალია იყო 4 წლის და პირველად გამოვიდა. ეს იყო 2005 წელი. დიახაც. ნატალიას დებიუტი ნუჯერს რაღაც მუცელში შედგა და შემდეგ უკვე პოდიუმზე. ეხლა მე ნატალიას ჭირი. დიახ. But ჩემი საყვარელი ფილმი რა არის? შენ ბევრი გაქვს საყვარელი ფილმი და ხშირად ლაპარაკობ. კონკრეტულად ერთი არის ისეთი, რომელიც აი რაღაც მუდამ არის. საყვარელი არის ჰეა. კიდე აი ხა ბოლო დროს რომ მუშაობდი ფარაჯანოვის რეჟისორებზე. კი, მაგრამ იქაც ხო ქონდა შენი საყვარელი. ფარაჯანოვი მეყარსა. ერთი იცი ამახსენდება. Jimmy Across the Universe ხო? Across the Universe. 30 ჯერ მაქვს ნანახი. Beatles-ის სიმღერებზე არის საწყობილი და ნუ რა თქმა უნდა ესეც ვიცი, მაგათ სიმღერები ყველაზე პერ, მაგრამ აქ ქოვერები აქვს გაკეთებული, ქოვერები არ მიყვარს, მაგრამ მაგ ფილმში მიყვარს. მოდი, რადგან კინოზე ვლაპარაკობთ, დამისახელე ერთი ფილმი, რომელშიც მე მივიღე მონაწილეობა. Ну, რამოდენიმე არის პატარ-პატარა როლებით, მაგრამ ერთი არის, რომელიც ყველაზე ძალიან მიყვარს. მაგრამ ისე რაც მე კარგად მახსოვს, იმიტომ რომ უკვე იმასაკეს ვიყავი, რომ მახსოვს, რომ ამაზე ვისაუბრეთ და მე გაფრინდი ესპანეთში. იყო ჟენიას ფილმი Let's Talk About Paco, სადაც იყავი, როგორც მახსოვს, ბოშაკალი ხო? ბოშამ მკითხავი, ხო. რაზე ვოცნებო, ანუ რა არის ჩემი მიზანი? ბოლო დროის ესეთი მიზანი არის, რომ წავიდეს ამერიკაში. სად? ნიუ-იორკში. ხო, და რატო? რატო მივდივარ? რამდა ვისწავლო? სარეჟისოროს. დიახ. ჩემი ჰობი, როგორ ვატარებ თავისუფალ დროს? კრისტი ბევრ რაღაცას აკეთებს. მაგრამ რაც ყველაზე კარგად, ასე ჩაბეჭდილი მაქვს შენზე, რასაც ბავშვობიდან გიყურებ რო აკეთებ, არის სულ ცეკვავ. სახში მუსიკა გაგბოლო ხმაზე, ყავით, ხალათით და ცეკვავ. სულ ერთი და იგივე სიმღერებზე უყანდი. ოცნაური. ახალი სიმღერები მაგ პლეილისტში არასდროს არ არის. სულ ერთი და იგივე სიმღერებია 3 წლის ასაკიდან ეგ მახსოვს. ჭურჭელს რეცხავრაც გიყვარს ძალიან და კიდე სარეცხის გაფენა უყარს არავინ არ იცის რატო. გიждდება. ფიქრობს რომ მედიტაცია ეს მისთვის და ხო. ძალიან უყარს სარეცხის გაფენა. რაღაც ფერების მიხედვით და ზომების მიხედვით. ეხლა მე ვკითხავ. თუ გახსოვს ვინ იყო ჩემი საყვარელი მასწავლებელი? კი, ბევრი ყავდა ესეთი სკოლაში მახსოვს, მაგრამ ვიზდები დღემდე. კი, და მე ძალიან მიყვარს ეს არის ქეთი მარი, რომელმაც ასწავლა ნატალიას ინგლისური ძალიან კარგად. დიახ. და მადლობა მას. და ეს ადამიანი მიყვარს განსაკუთრებულად, იმიტომ რომ მარტო ენა არ მასწავლა, მასწავლა ასე ვთქვათ ცხოვრება და პლუს მაგ გაკვეთილებზე მივხვდი თუ როგორ მიყვარს წერა. ძალიან კარგი შევამომცა, რომ თუ გინდა რომ კარგად იცოდე ახალი ენა, უნდა იფიქრო ამ ენაზე და იმისთვის რომ ამ ენაზე იფიქრო, უნდა წერო ამ ენაზეო და მაგ დროს დავიწყე წერა უფრო სერიოზულად და უსუმადლიერი ვარ ამ ქალით. წერილი ნატალია. რამდენი წლის ვიყავი, როდესაც გაგაჩინე? მე რო გავშდიყავი 23 წლის და ჩემ ხელში გახდი 24 წლის. და ორივე ვართ გველები. დიახ, ყველა გველები ვართ ოჯახში. მე კრისტი, мама, ჩემი მამი და შვილი, მე და ზურა ბაბუ ვართ ორივე გველები და ორივე ლომები. და ყველაზე მეტად ზურასთან ვარ, ასე ვთქვა, ახლოს, არ გეწყინოს, არ ჩენ არც მამას. ზურა მაინც ჩემი კაცია რა. აბა თუ გახსოვს, ვინ მინდოდა ბავშვობაში რომ გამოსულიყავი? ყველას გვახსოვს. გინდოდა მსახიობობა, რაც დაიბადე იმის მერე მაგას ამბობდი. და ნუ 4 წლის იყავი, რომ გადაგიღეს ფილმში. შემდეგ კიდევ 8 წელს და ასე შემდეგ და რაღაცა ძალიან დარწმუნებულები ვიყავით ყველა, რომ თვითონაც ძალიან უნდოდა და უცბად ეცნებოდა. სანამ აბიტურიენტი არ გავხდები. ხო. და მივხვდი რომ არა. მივხვდი რომ მინდოდა წერის კუთხით მესწავლა და ჩავაბარე ციფრულ მედია და კომუნიკაციის ფაკულტეტზე წელს ვამთავრებ, მაგრამ ამასობაში ვისწავლე პროდაქშენი და მივხვდი რომ კამერის უკან მომწონდა ყოფნა და გადაღების მოედანზე ეს რაღაცნაირად სიყვარული მხოლოდ იმიტომ მქონდა რომ გადაღების მოედანი მიყვარდა და არა ის რომ მე უნდა მეთამაშა. მაინტერესებს ჩემი საყვარელი აქსესუარი თუ იცი. შენ კი არ მიყოლა მეცეს. კრისტის უკეთია ყველაფერი ყოველთვის, საყურეს უკეთია, ყელსაბამის უკეთია სამაჯურიც და ბეჭდებით, მაგრამ შენი საყვარელი აქსესუარი ერთიც არის რო თქვა, იქნება ბეჭედი, რომელიც ბებამ გაჩუქა და ხელზე გიკეთია სულ. ნამდვილად ეს არის 16 წლის ვიყავი, რომ გავიკეთე და მას შემდეგ სულ მიკეთია და ისტორია ესეთი, რომ ორსულად იყო, რომ ამა ჩემა აჩუქა და აი ესეთი ძალიან სიმპლურია. ვაიმე ვიტირებ. ვინ არის ჩემი საუკეთესო მეგობარი? ესე იგი, მეგობრებსაც ესე პერიოდულად სულ იცვლი და მაგრამ ძალიან ბოლო დროს სულ ესმის შოთა. ხო, შოთა არის ჩემი საუკეთესო მეგობარი. არა, რამდენიმე მეგობარი მყავს, მიყვარს ყველა, მაგრამ შოთა არის ჩემი რაღაც ძალიან ესეთი soulmates რო ეძახიან. ხო, აი ეგეთი ჩემი საუკეთესო მეგობარია. კაი, ნატალია, აბა მითხარი, რამდენი ვარ სიმაღლეში? სიმაღლეში 1.74 მ. ეგ და რამდენი კილო? კილო წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ აი სულ მახსოვდა რომ 74 იყავი და მე რამდენის ვარ ეგ არ ვიცი. არ ვიცი მე გითხრა. აი მედედა ვარ, ხარ ვიცი რამდენია მოვა. ორ რადიკალურად განსხვავებულ სიმაღლეს შორის ვარ 65-ის და 68-ის. აქედან რო გავალთ უნდა გაგზომო. ეხლა მე რამდენი ენა ვიცი თუ გახსოვს, მგონი დამარტივი კითხვა. 4. რეები და როგორ. ნუ ქართული, ინგლისური, ეს ორი ესე ძალიან კარგად რაც იცის. მესამე ძალიან კარგად ვიცი. რუსული ძალიან კარგად იცის, ხო, და სომხური იცის. მაგრამ წერაკითხვის ეხა იწყებს. ეხლა ვიწყებ წერაკითხვის სწავლას, იმიტომ რომ მეოთხე ენაა და თანდათან ჩემი სომეხია და მინდა რომ აი ბოლომდე ვიცოდე. აი ესე რომ მეც ვწერო. ჩემებს საერთოდ წარმოდგენა არ აქვს. მე მარტო ვიცი კ როგორი წერება. იმიტომ რომ კრისტი ხარ. ეხლა მე რამდენი პროფესია მაქვს? რაც თავი მახსოვს, კრისტის ახალი პროფესიები ქონდა სულ. რაღაც პერიოდი რადიოში იყო, ტელევიზიაში, ფოტოსტუდია ქონდა თამას და თავის მეგობარს. დიჯეი იყო, ივენთებს აკეთებდა, 8 წელს რო ვიყავი კლუბში მივყავდი. ამაზე ხა მე ამბავი ატყდა ძალიან პატარა რო ვიყავი. ჩემ თავთან მქონდა თამაშები, ყოველთვის სხვადასხვა პროფესია ვიყავი და სულ ჩემი მისაბაძი იყო მაგ პერიოდში დედაჩემს რა პროფესიაც ჰქონდა. და ნუ ერთი პროფესია აქვს საბოლოო ჯამში, რაც არის მოდელია. მაგრამ სახიობიც იყო. მე მგონი მღეროდი კიდეც. არა. ეგ უკვე გადავაჭარბე. მაგრამ ცეკვავდა. ყველაფერს აკეთებდა მოკლედ რა, მომწონს. ვისა ხარ? რა ქვია მაგას? კამელეონი ხარ. კარგი. კამელეონი მეტო. რა ბექგრაუნდიც არ უნდა დაგიდე უცბად მაგაში. მაგფერზე გადავდივარ. ახლა მე ჩემი საყვარელი მომღერალი არა, უფრო ბენდი. ვიტოსები უყვარს ბავშვობიდან, ძალიან პატარა იყო. ამას მოყვება იაგიურად მასმენებდა ზურაბაბუ მაგას და мама. და ასე ვთქვათ, ჩემ მუსიკალურ ამბებში ეგ არის როგორც ბიბლია. ანუ არც არ გადავდივარ მაგისგან, სულ არის. მაგრამ კიდევ დავუმატებ Pink Floyd-ს. ხო. ნატალიას უყვარს ესეთი. როგორც ეძახიან. ხო. ესა ბაბუის ბენდებს ეძახიან ინგლისურად. კიდე Cure, არა? ხო, მაგრამ აი ნიშნელოვანი ეძებელი. ხო. კაი, ეგეც საკმარისია ხარ რაც ვთქვი. ხო. ეხა შენ. ეხა მე ჩემი საყვარელი ფერი. ნუ კრისტის ერთი ფერი ახასიათებს და ეგ არის თეთრი. რეალურად ეს არის ქალბატონი, რომელსაც რაც არ უნდა ჩააცვარა ფერი, ფაქტურა, ფორმა, ყველაფერი უხდება და ზუსტად ეგეთია მისი საყვარელი ფერიც. ეხლა ალბათ ჩემი საყვარელი ფერი თქვი. Შენი საყვარელი ფერი არის მწვანე. Ერთი პერიოდი ლურჯი უყვარდა. გიждებოდე. Ყველაფერი ლურჯი ქონდა. ერთხელ ლურჯი დაბადების დღე გავუკეთეთ. ლურჯი ტორტი, ლურჯი თმები, ლურჯი პომადა, ყველაფერი ლურჯი იყო. ლურჯი არაყი, ხო, რაღაცა კოქტეილები იყო. აგვანტე იყო ყველაზე სასაცილო. კოქტეილები გააკეთებინა ლურჯი, ლურჯი ტორტი იყო. Лурჯი ნამცხრები, მოკლედ ბუშტები. Ყველაფერი ლურჯი, ჩიფსები იყო კიდე. თეთრი კაბა ეცვა, მაგრამ ლურჯი აქსესუარებით. ლურჯი ლაკი. მაგრამ ყოველთვის არ მიყვარდა მწვანე ფერი და ეხლა ყველაზე მეტად მიყვარს მწვანე ფერი. პროდუქტი, რომელსაც არ მივით, არ ვჭამ. დედაჩემმა სიმინდი გახადა ჩემთვის დელიკატესად. იმიტომ რომ არ შეიძლება ჩვენ სახლში სიმინდის მოხარშვა. Ანუ სიმინდს რო ხედავ სადმე მოხარშულს, ხუთ სალს ვიდებ და ბედნიერი ვარ და მიხარია და ფეირვერკები და რაღაცები. არ ვაზედმეტებ კრისტი რომ მიდის უცხოეთში, ან სხვა, რა ვიცი, 2 საათში ჩვენი სახლიდან სადმე რომ მიდის, გვიხარია და მოგვაქვს ბევრი სიმინდი. ოღონდ ამასობაში ყველა ფანჯარას ვქნით რომ რო ჩამოვა, არ დაიწყოს აგ რატო მოხარშეთ სიმინდიო. ხო. Да, კიდევ რძის ყველანაირ პროდუქტს ვერიტას, ლაქტოზას, ხო. და ну, პრინციპში ძალიან ბევრი ნაყინს ვერ ჭამს. ნერსი ხარ, იმიტომ რომ სიმინდს არ მაჭმევ. აბა ჩემი საყვარელი კერძი თქვი. ვაიმე, ძალიან ბევრია. ხო, მაგრამ რაღაცა არის, რაც ყველაფერში მიყვარს, ცალკეც მიყვარს, ეს ყველი უყვარს. Ყველი პასტა უყვარს ძალიან, ოღონდ ბებიამისის გაკეთებული. მარტო. ხო, სოკოთი. კიდე უყვარს სუში. და ძალიან უყვარს ბურგერები. ხო, რატომ უყვარს ბურგერი შენ იცი? შეუძლია რომ მომწეროს დე ბურგერი მინდა. ხო, მაგრამ რატომ უყვარს ბურგერი ეგ თუ იცი, ეგ ფილოსოფია ჩემი. არა მაგდენი არ ვიცი ვერ ხვდები რატო უნდა გიყვარდეს ბურგერი იმიტომ რომ როცა კერძსაც ვჭამ რამდენიმე რაღაც თუ დევს ერთად თეფშზე ისე ვცდილობ რომ ყველაფერი ცოტა ერთად იყოს რომ ერთიანად გავსჯო და ამიტომ მიყვარს ბურგერი და სენდვიჩი იმიტომ რომ როდესაც ვუკვეთავთ ბურგერს ხახვი არ შეიძლება კიტრი არ შეიძლება პამიდორი არ შეიძლება და არა მარტო რჩება ერთი ისე კაცები არა, მარტო კიტს და ხალხს არ ვუდებ, მაგრამ უცნაური ის არის, რომ ბურგერს რო ვჭამ, ცალკე მიყვარს კიტრი, შიგნით არა, ანუ კვერზე ვაყოლებ. ხო, და უყვარს ფსიქოლოგიური ამბავი. ხო, ბავშვობაში უყვარდა ძალიან აი წნილის კიტრი, ხო? ჟავი კიტრი, რაც ეძახდება? მკვდარი კიტრი. და ის იყო ცოცხალი, ის ცოცხალი არ უყვარდა, ის მკვდარი უნდა. ამ წვანე ფერთან და ცოცხალი კეთილი შემოყარდა. თავისი სიტყვები ქონდა, აი მაგადი დაყო იყო ხელის მუხლი და დღემდე ვთარგმნი, როცა მიხსენებ იტახს. თავში ამბობ ხელის მუხლი როგორ არის ხოდა. მე რა ვიხსენებ რომ იდაყვია, ხო? კაი. ვინ ვარ ჰოროსკოპით? აღარ მე ასტროლოგი ხარ. შენ ხარ ეს რა ქვია, როგორ არის ქართულად, სასწორე და სხვა შორის სასწორე მყავს მთვარეში. აჰა. მაგრამ მაინც ვერ გემთხვევი. ნატალია არის ლომი და შეგვაწუხა. ლომი ვარ, ხო? და ეხლა იყო ეგ კითხვა ჩემთან. უკვე. ხო, ლომი ვარ. ეხლა ჩემ სასწორზე ვლაპარაკობ. შენ ლომი. აი ხო ხედავ გამწია ეგრევე. არა. ეხა ვიხსენებ შენს რაღაცებს. ხა მე ვიცი ჩემი ზეპე და შენ იცი მთვარე და ასცენდენტი. ასცენდენტი ვიცი რომ ქალწულში მყავს. არ მოეწონა. არ მიყვარს ქალწულები ზოგადად. აი რა სწორია ვარ სასწორი და ვარ ხაიერი და ვარ ძალიან კარგი. მთვარე რა შეკავსი? მაგდენი არ ვიცი. ეგ თავარია. იმიტომ რომ დეპრესიის არ ახსოვს საათი და ვერ ვარკვევთ. აი ესე ამბობს რაღაცა დილისკენ იყო. Кай, ეხა რაღაცა შემიცოდე. რატო? ორი შენი საათი. ნუ დაახლოებით ვიცი სადღაც ექსისტებოდა. ნუ შენაირი დედა არავის არ ყავს, ეხლა კარგად მახსოვს არქივი ვარ მე მგონი, იმიტომ რომ საათები წამები წუდ 9:00 და 10:00. ანუ სწორად მაყველები გაკეთებული. 26 ივლისი. და ნატალია რო გაჩნდა ისე მგავდა, მე ვიყავი დაპატარავებული. მაგრამ გააბრაზეს რო გავჩნდე. ვინ გამაბრაზა? გიორგი. მამაჩი. ია გამაბრაზა, მოვიდა და ну თხოვე იქ იმას ეკთას რომ მომიყვანეთ ბავშვი მოიყვანეს და აი უკვე რომ მიაწოდეს ბაი მე არავერ მოვკიდებ ხალს მეშინიაო და ძალიან გავბრაზდი მე ძალიან შეშინდა პატარა ვიყავი და იფიქრე რომ რაღაც გავტყდებოდი ხო აი რაღაც ეგეთი შეგრძნება ქონდა არა მეშინია ვერ მოვკიდებ კი იყო ძალიან პატარა 2900 იყო 51 სანტიმეტრი აჰა მაგრამ ისეთი გორმოცელა იყო რომ უცბად გასუქდა. ძალიან პოტკუჩა ბავშვი ვიყავი. ისეთი პოტკუჩა ვიყავი რომ ბალიშებს მიდებდი, იმიტომ რომ ვარდებოდი. გვალი იყო ცომივით და ძალიან საყვარელი. საერთოდ არ გავს იმ ნატალიას. ხო, მაგრამ ხასიათით გავარ. არა. ის ძალიან კაი იყო, საყვარელი. რაც ოდნავ გავიზარდა და რაღაც ნორმალურად სიტყვების ჩამოყალიბება შემეძლო, მაგის შემდეგ დედაჩემი მეუბნება ის ძველი ნატალია მენატრებაო. ეხა ჩარლი ყავს და ეხა იმას ვეფერები. ის ჩემი შვილია, ვერ გაგაგებინა. ჩარლი არის კატა. რომელიც ჩემი შვილია, ჩარლზ ვოლტერ ყიფშიძე. და ვოლტერ. ჩარლზი როგორც ჩარლი ჩაპლინი და ვოლტერი როგორც ვოლტერ უაიტი Breaking Bad-დან. აჰა. ესე მინდოდა ვოლტერის დარქმევა, მაგრამ პასპორტში სიტი უნდა დაწყებულიყო და თან ზედმეტად საყვარელი იყო ვოლტერისთვის, ამიტომ შუაში არის რა. ხო, სიტი და მე მოვიფიქრე ეს ჩარლი. ხო, მაგრამ რეალურად ვოლტერია, ხასიათითაც ეთყობა. და არის ძალიან ლომაცი. ყველაზე. Egi დავასრულოთ მაშინ აშკარად ყველა კითხვას გავაცით პასუხი. ეს ზედმეტ მარტივი საქმე იყო ჩვენთვის. არა? შემდეგზე უფრო რთული კითხვები მოგვიმზადეთ. ზეპირად ვიცნობთ ერთმანეთს.